აი ჩვენ გადაცემა ძალიან კარგი ახალი სიმღერის პრემიერი დაიწყო. აქვე ძალიან ბევრი ადამიანი შემოგვიერთდა. ახლა ჩვენს ფანპეიჯზე რადიო არ დაიდარდა. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ ლაივში და აქვე შეგიძლიათ SMS-ებიც გამოაგზავნოთ იმ შემსრულებლების მისამართით, რომლებიც დღეს ესტუმრებიან ჩვენს გადაცემას, თუ კი რაიმე შეკითხვა გექნებათ, ან უბრალოდ სურვილი გექნებათ იმისა, რომ მათ ლამაზი თბილისი სიტყვებით მოეფეროთ. ვაგზელებთ ჩვენს გადაცემას და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები, ორი მუსიკოსი გვესტუმრა, მომღერალი გიორგი ღვინიაშვილი და უკვე ძალიან ბევრი კარგი სიმღერის ავტორი შოთა მაისურაძე. ფაქტორად ამ ბოლო თვეების განმავლობაში ძალიან ბევრი სიმღერა დაპრემიერდა, რომლის ავტორიც გახლავთ შოთა. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სტუმრებს. შემოუბზრიალდე, თუ შემოუტრიალდე. როგორ ახართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით? მშვენიერი, მივესალმები რადიო მსმენელს, არამშვიდობის, რა ვიცი, კარგ განწყობაზე იმყოფებით და ესეთი სიმღერაც გვაქვს მოტანილი. ესეთი საზაფხულო მხიარული სიმღერა, ხო? ძალიან კარგი. გიო, შენ როგორ ახარ? ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, რაც შეიძლება, რათა ერმა შენი ხმა კარგად გაიგოს, როგორ განწყობაზე ხარ და აქ უცხო შორის მინდა აღნიშნო, რომ ერთი სიმღერა გიო შესრულებით არის ჩვენს მუსიკალურ ბაზაში და ეს იქნება რიგით მეორე სიმღერა, ხო? სალამშვიდობის დაკო, მოგესალმები, სრულიად არ დაიდარდოს. მივესალმები სრულიად საქართველოს და არ დაიდარდოს მსმენელს. განწყობა იდეალური გვაქვს. სიმღერაც იდეალური გვაქვს მოყანილი. რათა უნდა ბლობა. ხო, რაღაცა აღნიშნე კიდეც მე, რომ აი შოთა რაღაცა აქტიურობს ეს ბოლო პერიოდია, ხო მასია? ну რა არის ეცი? პრინციპში ესეა, იმიტომ რომ რაღაც ამ ბოლო პერიოდში რაღაცა გამომდის. რაღაცა ხდება. რაღაცა ესე გიხდება და არ გვეუბნები. მაგრამ რომ გვითხრა, ალბათ მე შეიძლება აღარ გამოვიდეს. ასე რომ ჯობია რომ შენთვის დაიტოვა ეს საიდუმლო. კარგი, სანამ ამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, გიო, მე მაინტერესებს, რაღაცა, ну, პაუზასავით იყო ესე იგი, ხო? იმიტომ რომ წლების წინ არის ეს სიმღერა ჩვენთან დაპრემიერებული შენი შესრულებით და ეს იქნება რიგით მეორე. რატომ აი ესეთი პაუზა და აი ამ შემთხვევაში ვინ იყო ინიციატორი ის, რომ მეორე სიმღერა ჩაწერილიყო? ну სიმღერა რომელიც რადიოში დაჟღერდება. დიდი ინიციატორი იყო შოთა მაისურაძე, მე ამას დავაუნსებ და იყო პაუზა კი, რაღაც ფიქრში, რაღაც ბევრი გადაწყვეტილება. ну მოხდა ესე რომ დღეს მოვიტანეთ სრულიად. მაგრამ არაუშავს ამოვიქოქებით. დავიწყეთ და გაჩერებას აღარ ვაპირებთ. ძალიან კარგი. აქვე მე როგორც ვიცი, ცოცხალი შესრულებაც გვექნება. ხო და რომელ სიმღერას წარმოგვიდგენთ, მაგრამ ახლა შევასრულოთ. სიმღერა, ესაც ჩემი სიმღერაა, ტექსტი და მუსიკა დაახლოებით 10-11 თვის წინ დავწერეთ, დაგხატავ ესე ქვია სიმღერა. დაგიწყვიტავ ახლა. მომინდია. შენ ბეს. ხო შეიძლება ერთხელ ვიღაც ბედი მეც გადავწყვიტე. კარგი, მოკლედ რა ქვია სიმღერას? დაგხატავ. დაგხატავ. მუსიკა, ტექსტი გეკუთვნის შენ, როგორც მივხვდი. ხო, მოკლედ ყველაფერი გასაგებია, მოვისმინოთ. სიმღერა